ბიუჯეტი არ შემცირებულა და მოხდა გარკვეული დაფინანსების მეთოდოლოგიის ცვლილება. ამ ცვლილებით უკმაყოფილო კლინიკებმა, გარკვეულმა პოლიტიკურმა პარტიებმა და გარკვეულმა მხარდამჭერების ჯგუფმა ჩვენი ეს მეთოდოლოგიის ცვლილებები წარმოადგინეს როგორც ჯანდაცვის სამინისტროს ერთგვარი რეტროგრადულობა, რომ ჩვენ წინააღმდეგები ვართ დეინსტიტუციონალიზაციის ფსიქიურ ჯანმრთელობაში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებას ჰქონდეს თუნდაც საკვანძო საკითხებზე წარმოდგენა, რას ნიშნავს დეინსტიტუციონალიზაცია ფსიქიურ ჯანმრთელობაში. ეს კომპლექსური საკითხია, მე გეტყვით სამ საკვანძო საკითხს. პირველი არის ის, რომ ფსიქიური პრობლემების მქონე და უხშირე შემთხვევაში ეს ქრონიკული პაციენტებია, მკურნალობას გადიოდნენ არა დიდი ზომის სპეციალიზირებულ ფსიქიატრიულ კლინიკებში, არამედ მცირე ზომის და ხშირად სხვა სერვისებთან ინტეგრირებულ განყოფილებებში. ეს არის პირველი მოცემულობა. მეორე მოცემულობა არის დეინსტიტუციონალიზაცია ფსიქიურ ჯანმრთელობაში, რომ ნაკლები მკურნალობის საჭიროებისას ნაკლები დრო გაატაროს პაციენტმა სტაციონარში და მეტი ამბულატორიაში ან თემზე დაფუძნებულ სერვისებში. და მესამე საკვანძო საკითხი, რომ დეინსტიტუციონალიზაცია არის ბევრად უფრო ხარჯეფექტური მოდელი, ვიდრე არა დეინსტიტუციონალიზირებული. სამი მთავარი მომენტი. ახლა ვნახოთ რა მოხდა, რეალურად რა მოხდა ამ აჟიტირებული, ასე ვთქვათ, მოვლენების უკან. მწვავე შემთხვევების მართვის დროს, როდესაც ქრონიკული დაავადება მწვავდება და პაციენტს აქვს მწვავე ფსიქოზი, ასეთ შემთხვევაში ის აბსოლუტურ უმრავლესობას საჭიროებს სტაციონარში მკურნალობას. სტაციონარში მკურნალობის ანაზღაურების მეთოდი იყო ერთი შემთხვევის მართვა ფიქსირებულად იმ ერთი თვის განმავლობაში. კლინიკები ჩვენმა მონიტორინგმა ეს უტყუარად დაადგინა, რომ მართვა ისე იშვიათ შემთხვევაში მწვავე ფსიქოზის მქონე პაციენტს სტაციონარიდან წერდნენ დროზე ადრე, ის ამ ერთი თვის განმავლობაში განმეორებით ან განმესამებით შედიოდა იგივე ან სხვა კლინიკაში, იმისათვის რომ ამ კლინიკებს ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით გამოეწერათ ზედმეტი თანხა და ამას აკეთებდნენ პაციენტის უსაფრთხოების ხარჯზე. მწვავე ფსიქოზის დროს პაციენტს განსაკუთრებული მოვლა და განსაკუთრებული მკურნალობა ჭირდება. როდესაც მონიტორინგმა ეს უტყუარად დაადასტურა, ანუ სამი მთავარი პოსტულატი დეინსტიტუციონალიზაცია ფსიქიურ ჯანმრთელობაში და მეორე პუნქტი იყო ხელოვნურად გადატარებული მწვავე პაციენტების არასწორ და მერკანტილური სურვილების მქონე მართვაში და ამ ყველაფრის გატარების მცდელობა არის, რომ ჩვენ წინააღმდეგი ვართ, ასე ვთქვათ, საერთაშორისოდ მიღებული მეთოდების. სამწუხაროდ ამის უკან დგას რეალურად უბრალოდ ფინანსური ინტერესები და ინტერესები იმ კლინიკების, რომლებიც ყველაზე მეტად ხმაურობენ ამ დღეებში.